გავწერ ელექს. მე ამ საქმეს გავაგრძელებ და ჩემ თავთან ეს ვთქვი. მე მსურდა დამეწერა ამ ლექსებში სიმართლე და შემდეგ სტილი შეიცვალა, მე თავს არ გავიმართლებ. 6 წელს წინ დაიწერა პირველი სიმღერა, ეს სიმღერა დამიჯერეთ შეფომ თქვენთვის სიმღერა. გამიტაცა შორს წამიღო დაწერილმა რითმებმა, დამაფიქრა ჩამაფიქრა ისევ გძულმა სიტყვებმა. წლების მერე მეც დამიდგა სანატრელი მომენტი, მინდა გითხრათ მე ამ დღემდე რეპში ასე მოვედი. 6 წელი მიიწურა ამ ყველაფრის შექმნის, 6 წელი ჩემს ვენაში პოეზია შედის. 6 წელი მივაფშვენი პოეზიის ლირიკას, 6 წელი მივეჩვიე მე ამ ხალხის კრიტიკას. 6 წელი უღალატოდ მე ამ საქმეს ვაკეთებ, 6 წელი ძველ მიკროფონს არ ვაჩერებ ვამღერებ. ადრე სხვა დრო იყო, სხვა ინტონაციები, ამ დროში შეიცვალა დეკორაციები. ფიქრები ჩემი ყოველ ღამით ბიტები ვენაში მაღალი დოზით, მაგას არ აქვს მნიშვნელობა რა სირობა სიტყვის, ვიღაცა ბორზი მოდი და მე გეტყვი რეპი არის სიმართლე. იყო შეცდომებიც, მაგრამ მე თავს არ გავიმართლებ. მომავალში გავაგრძელებ ღამეების თენებას, მადლიერება ერთადერთია რაც თქვენთვის მე მეტება. ერთადერთი რაც მე მეტება თქვენთვის არის მადლიერება. თქვენი სიძულვილი ის იყო რაც სიმტკიცეს მინარჩუნებდა. არ იყო ადვილი სავალი, წინააღმდეგობა მრავალი. ეს იყო ბილიკი წარსულიდან მომავალი. დავუბრუნდეთ უკან 2009-ს, როდესაც დავიწყე ნულიდან. მაშინ არ ვიცოდი რა იყო სწორი ჰიპ-ჰოპ, მაგრამ რასაც ვწერდი იყო წამოსული გულიდან. 2 წელი დამჭირდა რომ სწორად ჩამემონტაჟებინა ნაღმი მწვანეს მაგივრად ვჭრიდი წითელს. შეცდომების გამო რამოდენიმეჯერ ხელში ამიფეთქდა და ამ დაზიანების მოშუშება დღემდე მიწევს. რადგან მაფეთქების შუქმა ისე დააბრმა მსმენელი, რომ ვეღარ ხედავს იმას, რასაც ვაკეთებ დღეს. ამ ნაგავში ისე ვიყავი გახვეული, როგორც აღმალ დამოკიდებული ელოდება ნარკოტიკს, როდის მიიღებ. და მე ჩემი თავი ჭაობიდან გამოვაქრიე, ნაპირზე დავაგდე და დავანახე სადაც იდგა ის თუმბე. ჩემმა მეგობრებმა შანსი მომცეს სტუდიაში შემიშვეს და მეც მიკროფონს უთნიდან ცეცხლი შევუკეთე. ყველას დაველოდები ვინც დამძინოდა წადი სტუდიაში შენი ლირიკები გადაჭღაბული, მერე ახალი დაწერე, შემდეგ იგივე გაიმეორე, მაგრამ არა მგონია რამე განსხვავებული გამოგივიდეს პირველისგან, რადგან დღეს უნდა ავატირო სცენა დავყარო და შესვენება. და მე არ მინდა იარაღი მაგ სიტყვა და მინდა გაიგოთ გულით რა დამქონდა. მანამდე შევქმნი მუსიკას სანამ უნჯი არ ეტყვის ყრუს თუ როგორ დაინახა ბრმამ კოჭლი რო გარბოდა. ერთადერთი რაც მე მეტება თქვენთვის არის მადლიერება. თქვენი სიძულვილი ის იყო რაც სიმტკიცეს მინარჩუნებდა. არ იყო ადვილი სავალი, წინააღმდეგობა მრავალი. ეს იყო ბილიკი წარსულიდან მომავალი.